ბატონო. მალე შემოვა ავტობუსი თუ არა მოვა? არ ვიცი, ვერ გეტყვით, იგვიანებს და არ ვიცი. დავიღალე რა, დავიღალე. მოგზაურობით. ის რა მაინტერესებს, ჩემ სახელზე არის თუ არა რამე ეს მაინტერესებს. კი ბატონო, გვარი მითხარით? გოგორელიანი, ორი გო. გოგორელიანი. გოგორელიანი. კი, ერთ. არის? კი, წერილია. ერთი წამით. აი, იღებთ. დიდი მადლობა. რა ძალიან მომენატრე, როგორ ხართ? ხო, მშვიდობა თქვენთან. რაღაც უნდა გითხრა, მე რო ბებოს უვლიდი, ის გარდაიცვალა. პანაშვიდი 16 საათზე, გასვენება 17 საათზე, ქოლების გადაფორმება 18 საათზე. ქოლების გადაფორმება 18 საათზე. რა კარგია. ხოთელია, ქოლების გადაფორმება 18 საათზე. გასაკეთებ ქოლები. აი, ერთი წამით, ერთი წამით. ეს ჩემია. თქვენზე არა, გენაცალე. რაღაც მე კიდე ფუთა არის. რა არის? აი ეს არის კიდე თქვენზე. 50,000 ევრო. აიღეთ, თქვენია. თქვენია, აიღეთ. ეს ჩემია? დიახ, არ თქვენია. მესმის მითხარით? თქვენია, აი. მიბრძანდით აქედან რა. უკაცრავად რა გნებავთ? თქვენ გეკითხებით რა გნებავთ? ამანათი უნდა იყოს ჩემ სახელზე. ამანათი? დიახ. გვარი მითხარით? ვასკა. გვარი მითხარით, გვარი. ფაკაძე. ფაკაძე. თქვენი ფუთა გზაშია. მაგრამ დააკავეს საზღვარზე ნარკოტიკი აღმოჩნდა თურმე შიგნით. რას მელაპარავი? სხვა არაფერი არ არის? კი, ერთი წამით. კარგად ნახე რა. აი ეს ფუთაა თქვენთან. რა უნდა იყოს ამაში? ძმაკაცმა გამომიგზავნა ფეხსაცმელები და მართლა? ფეხსაცმელები ამაში? ე, შუბა გამომიგზავნა. რა საინტერესოა. ერთ ორ ნაპას არ დაარტყავ შუბას. მიბრძანდით აქედან. მიბრძანდით აქედან ეხა დროზე. აუ, ამას რა წაიღებს ჩემი ამ ხელა. თავხედი.